მოგესალმებით მეგობრებო. ნუ ჩემი გაცნობით თავს აღარ შეგაწყენთ, ყველა მიცით რომ ნატა ვარ. ისიც ყველა მიცით რომ ეს ავტომობილი ჩემია, როგორც იცით, გარე ვიზუალი უკვე თითქმის დავამთავრე და ბოლოში გავედი, მაგრამ შიდა სივრცეში ძალიან ბევრი სამუშაო დარჩა. ერთ-ერთი მთავარი მათგანი არის ჩემი სავარძელი არის გახეული. ახლა შეგახედებთ და გაჩვენებთ. აი ეს მდგომარეობა გვაქვს ავტომობილში. მინდა კამერამ კარგად დააფიქსიროს და ნახოს რა ცუდად არის ეს ყველაფერი. ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე, გადავწყვიტე რომ მოვსულიყავი ევაქუალიტში, იმიტომ რომ ბაზარზე ძალიან დიდი სადაობით სარგებლობს, ხარისხიც საკმაოდ მაღალი აქვს და პლუს ძალიან დიდი ხანია არიან, 2018 წლიდან მოღვაწეობენ. თავიდან ჰქონდათ მხოლოდ ავტომობილში ჩასაფენები, მაგრამ მერე გაფართოვდნენ და ახლა უკვე ძალიან ფართო მასშტაბებზე გავიდნენ და გეტყვით ახლა რა სერვისებს გთავაზობთ ევაქუალიტი. პირველ რიგში არის საჭის განახლება, ისე როგორც სავარძლების და წარმოიდგინეთ იმ სერვისსაც კი გთავაზობთ, თუ ავტომობილის ძირი დაზიანებულია, მაგასაც გიცვლიან უპრობლემოდ და აი მანქანა გყავთ გაწკრიალებული. ასევე ეგრეთ წოდებული ტორპედოც ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, მაგის შეკეთებასაც გვთავაზობს ევაქუალიტი, ისევე როგორც კარის მთლიანი აბივკების. ამასაც ბრჭყალებში გეტყვით, ამის შეცვლასაც გვთავაზობს ეს კომპანია. მოვედით, უნდა დავტოვოთ ჩემი ავტომობილი აქ და აუცილებლად გაჩვენებთ, რა იქნება საბოლოო სახე ავტომობილის. უბრალოდ, კიდევ ერთი კარგი რამ, რაც ძალიან მომეწონა და როცა ვარჩევდი, იყო ერთ-ერთი პრიორიტეტი ის, რომ სადაც არ უნდა წახვიდე, ყველგან არის ადგილის პრობლემა. აი მიხვალ ავტომობილით და უნდა დაიჭყლიტო ტვინი, სად უნდა გააჩერო ავტომობილი რა. აქ პრობლემა არ არის, საკმაოდ დიდი ტერიტორია არის, აი მინდა თქვენც ნახოთ. და დღის რომელ მონაკვეთშიც არ უნდა მოხვიდეთ, ანუ ეგ პრობლემა არ გაქვთ რა, იცით რომ მოხვალთ ავტომობილს დააყენებთ მშვიდად წყნარად და წახვალთ. ეს არის ძალიან დიდი კომფორტი ხალხო, აი ძალიან დიდია, თან ქალაქში ყველგან ჭედვაა და რავი, ჩემთვის ძალიან დიდი პლუსია. ბიჭებს უცებ შევაწყვეტინე მუშაობა ავტომობილზე, ანუ ახლა აყენებენ ხმის იზოლაციას, როგორც კი დასრულდება სამუშაოები, ხალიჩით შეიფუთება ეს ყველაფერი ლამაზად და საბოლოო ჯამში იქნება ძალიან, ძალიან მაგარი რამ. ანუ წარმოიდგინეთ, რამდენი სახის სერვისის მიღება შეგიძლიათ ერთ სივრცეში. ეს არის ძალიან მაგარი შემოთავაზება კლიენტისთვის რა. მოდიხარ, ყველაფერს აკეთებ.